მდგარი იმის აღქმა, რომ ამ ყველა ადამიანი არის განსხვავებული, მაგრამ ყველა არის თანასწორი. ისევე როგორც ყოველი ადამიანის ნიშნავს ყველაზე დიდ ღირებულებას, რაც შეიძლება ადამიანებს განსაკუთრებით, რადგან მე ვარ ქართველი და ამაყობინით ქართველი ვარ ტოლერანტული. ჩემთვის ტოლერანტობა ასოცირდება ძალიან ლამაზ ქართულ სიტყვასთან შემწყნარებით. ჩი აქტში განსხვავებულია. Что такое толерантность? Толерантность это то, где присутствует любовь и взаимопонимание, уважение и всепрощение. Вот это толерантность. А все исходящие из этого обстоятельства, они воплощают в себе то, чему учил Христос во время своей земной жизни. Это и есть толерантность. Там, где Христос, там толерантность. То есть слово толерантность обозначает, раз к вам, да, первое рекше, чем снарядло вас, дарит вас, и фанет из патрубисцем вас, а разолото вас, ზოგადად სიყვარულს ადრე ტოლერანტობის სიტყვის განმარტება თვითონ იყო საკმაოდ შეზღუდული, თუმცა ბოლო წლების განმავლობაში გაფართოვდა და მოიცვა არაერთი ასპექტი ჩვენი ცხოვრების. რა თქმა უნდა, ტოლერანტობა პირველ რიგში ნიშნავს ის, რომ ყველა განსხვავებული უნდა გიყვარდეს, პატივისცემდე მათ აზრებს, მათ ტრადიციებს, მათ კულტურას და შესაბამისად ყველაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად იყოს ეს ადამიანი ინტეგრირებული ზოგადად ქვეყანაში.